messy hair. There were no chairs you used to. მე ვარ საბინა ჭანტურია, შვედ-ქართველი მომღერალი და კომპოზიტორი. ჩემი მამა არის ქართველი სოხუმიდან და დედა შვედია. და მე დაბადებული ვარ შვედეთში. 12 წლის ვიყავი პირველად, როცა ჩამოვედი საქართველოში, რა თქმა უნდა, ეს დიდი შთაბეჭდილება იყო ჩემთვის. და სამწუხაროდ არ ვარ ნამყოფი აფხაზეთში, მაგრამ ხო, ძალიან, რა თქმა უნდა, ძალიან მინდა და ეს არის დიდი სურვილი. ჩემი მშობლები აქ თბილისში ჰქონდა ასეთი, შეხვედრა ჯავახიშვილის უნივერსიტეტში. და მე ასევე ქორწილი იყო სოხუმში და რა თქმა უნდა ეს დიდი უნიკალური ამბავი იყო ცოტა, იმიტომ რომ ჩემი ნათესავები შვედეთიდან ჩამოვიდნენ. ბავშვობიდან სულ მესმოდა რა თქმა უნდა მოგონებები აფხაზეთზე, სოხუმზე და ეს რა თქმა უნდა ტკივნეული თემა არის და ეს ჩვენი ოჯახის და ახლახან ვიყიდეთ ბინა ბათუმში და ეს რა თქმა უნდა სოხუმში არ არის, მაგრამ გავს ერთი ფეხით ბათუმში გვაქვს და ერთი იქაც. მე მაქვს ორი სამშობლო, ჩემი აზრით მაინც და სულით და გულით ორივე მიყვარს და ხშირად ვარ საქართველოში. Georgian online ასეთი კურსები არის და ონლაინით თავიდან ვისწავლე ქართულად. ბავშვობიდან მღერი ვარ და ძალიან მიყვარდა მუსიკა. და ეს იყო ჩემი ოცნება იყო რომ გავიდე მომღერალი და არტისტი. ჩემი მუსიკა გამოხატავს ჩემ ფიქრებს, განცდებს და რას ვგრძნობ იმას ვწერ. და ეხება სხვადასხვა თემები, სიყვარულს, თავისუფლებას და ასე შემდეგ. ტრიალებს რადიო არხებზე, სხვადასხვა ქვეყნებში, მაგალითად შვედეთში, ამერიკაში და დიდი ბრიტანეთში. მაქვს თანამშრომლობა და მქონდა თანამშრომლობა პროდიუსერებთან, მუსიკოსებთან აქ საქართველოში. მაგალითად მქონდა გამოსვლა თბილისის Open Air-ზე, ადგენზე ევროვისიის ეროვნულ ფინალში. მქონდა გადაღება აკუსტიკასთან ერთად და ეს იყო ჩემი ახალი სიმღერა Echoes. და ეს იყო ძალიან კარგი. From a time long gone, echoes, echoes, take me back to the start. ჩემი პირველი სერიოზული ნაბიჯი, მუსიკალური კარიერაზე იყო ტალანტის კონკურსში, მონაწილეობა ტალანტის კონკურსში ჰოლივუდში. როცა 19 წლის ვიყავი და ამის მერე ხშირად ვიყავი ლოს ანჯელესში და მქონდა თანამშრომლობა პროდიუსერებთან, რეჟისორებთან ასევე და საქართველოში, შვედეთში და ამერიკაშიც. დიდი სურვილი, ცეცხლისავით იყო ეს და არის ეს სურვილი და ჩემთვის დისციპლინა არის ძალიან საჭირო და წარმატების ფორმულასავით, ასე ვთქვათ. დღეს ონლაინი არის ერთი გზა ალბათ ურთიერთობებისთვის, კონტაქტისთვის, ქართველები და აფხაზებისთვის. მე ახლა მაქვს ახალი სიმღერა, რომელიც ვმუშაობ შვედეთში. ახალი ჩაწერა იქნება და კონცერტები ასევე საქართველოშიც იქნება, შვედეთში და ლონდონში, ამ ზაფხულში. With endless conversations and all the secrets we share.